ვაგრძელებ ჩვენს ლექციებს. ლაგრანჟის მოძრაობის განტოლებები გამოყვავს, ეს იყო საკითხი, რასაც შევჩერდით. გამიხილეთ, როგორც გახსოვთ, მრუწირული საკოორდინატო სისტემა ყოველ წერტილში, მრუწირულ საკოორდინატო სისტემაში ჰქონდა ლოკალური ბაზისი, მრუწირული საკოორდინატო სისტემა. ამ თავისებურებით გამოირჩეოდა, როგორც აღნიშნეთ, წერტილიდან წერტილში ეს ბაზისი იცვლებოდა, განსხვავებით დეკარტული სისტემისგან. და გვინდა დავაგეგმილოთ ლოკალურად მოცემულ წერტილში, ჯერჯერობით დნებზე არ ვსაუბროთ, ამ საუბარია მრუწირულ საკოორდინატო სისტემაში გადავწეროთ ნიუტონის განტოლებები. გვინდა დავაგეგმილოთ ნიუტონის განტოლებები, ანუ ვექტორული განტოლება დავაგეგმილოთ მოცემულ წერტილში, რაღაც მრუწირული საკოორდინატო სისტემის ბაზისზე. ანუ საკოორდინატო წერტილების მხედ ვექტორებზე მოცემულ წერტილში. მოგეთ გამოჩილეთ. ამ განტოლების მარცხენა მხარის გეგმილი აღინიშნება ქუ-იური, დიდი ქუ-იურით, ეწოდება განზოგადებული ძალები, ეს არის F-ის გეგმილი. ქუ-იური საკოორდინატო წირის მხედ ვექტორზე, როდესაც F-ი არის პოტენციალური ძალა, მართულად დავინახავთ, რომ როდესაც F-ი არის წარმოდგენილი როგორც გრადიენტი, სკალარული ფუნქციის, სრულ ფუნქციის, მაშინ ეს შეიძლება ჩაიწეროს როგორც კერძო წარმოებლები ქუ-იური ცვლადებით. დიდი ქუ-იური განზოგადებული ძალის გენერალი ქუ-იური საკოორდინატო წირების გასწვრივ მოიცემა პოტენციალური ძალის შემთხვევაში ასეთი კერძო წარმოებლებით. კარგით, შევეხოთ ახლა მარჯვენა მხარის, ამ განტოლების მარჯვენა მხარის ანალოგიურ პროექციას, ანუ განვიხილოთ ასეთი გეგმილი. და აქ იგულისხმება სკალარული გამრავლება, ანუ ეს ვექტორი სკალარულად მრავლდება ამ ვექტორზე, დაგეგმილება. იგივრად შეიძლება გადავწეროთ ეს გამოსახულება ასეთნაირად, ეს იქნება MR წერტილიანი მინუს დიახ, ა გამოვიყენეთ ნავრავის გაწარმოების წესი, მეტი არაფერი. მარტივად დავწმუნდებით, რომ ეს გამოსახულება ორთვის მარჯვენა მხარეს. აქ ვაკეთებთ ორ ასეთ შეცვლას, პირველი DR-ი DQ-იურით. ვიყენებთ ანტოლობას ორთვის DR წერტილიანი, DQ-იური წერტილიანით. ანტოლობაში მარტივად დავწმუნდებით, კერძო თუ გამოდილავთ წირს. გახლავთ მრუწირული კოორდინატების აღნიშნული. გამიხილავთ წირს, წარმოებული ერის ამ წირის გასწვრივ, რთული ფუნქციის გაწარმოების წესის თანახმად იქნება ერის კერძო წარმოებული ქ-კატი ქ-წერტილიანი კ-ზე. დამოკიდებულება ერ-წერტილიანისა და ქ-წერტილიანს შორის მოიცება აი ამ გამოსახულებით. აქეთან აშკარაა, რომ დერის კერძო წარმოებული დეკუიურით იქნება ის გამოსახულება, აქცევია ერ ვექტორი. ანუ ეს ტოლობა მარტივად გამომდინარეობს აქედან. მეორე ჩასმა გახლავთ ასეთი. აი ეს გამოსახულება დდდ ერის კერძო წარმოებულისა ქუიურით შეიძლება დავწეროთ როგორც დავწეროთ როგორც
აკცერტილიანი წერია. გავწეროთ როგორც ერთწერტილიანის კერძო წარმოებული ქუიურით, ანუ დროითი გაწარმოება შევა კერძო გაწარმოების ოპერაციის შიგნით. ამის დანახვა იგივე ფორმულით შეიძლება მარტივად, თუ უშუალოდ დავთვლით ამ გამოსახულებას, გვექნება რომ ეს არის მეორე რიგის კერძო წარმოებული. Сюда часть там целос. А вот это садо. А есть გამოსახულება. Шоу დათვლის. Шелегат მოგცემს. Кати გულისხმობა აჯავა. Каиндекс таჯამაი გულისხმობა, ანუ ეს არის ერთგული. Мунჯი ინდექსი. ამავე გამოსახულებას მივიღებთ თუ გავეხსენებთ როგორ იყო ერთწერტილიანი დაკავშირებული ერთწერტილიანებთან. აქაც აჯავა, თუ ამას გავაწარმოებს ქუიურით, მივიღებთ იგივე გამოსახულებას, ანუ მარტივად დავწმუნდებით სამართლიანობაში ამ ტოპოსის. ასეთი ჩასმების შედეგად მიიღებთ მინუს m ერთწერტილიანი და ერთწერტილიანი და ქუიურით. კეთილი, თუ გავეხსენებთ კინეტიკური ენერგიის გამოსახულებას, დეხ მარტივად დავასკვნით, რომ ეს კინეტიკური ენერგიის საშუალებით გამოსახება, როგორც ტ კინეტიკური ენერგიის კერძო წარმოებული ქუიურით იურით მინუს კინეტიკური ენერგიის კერძო წარმოებული ქუიურით. დეხ თუ ახლა დავწერთ ორივე მხარეს ნიუტონის განტოლების დაგეგმილების შედეგად მომავალ განტოლებას მივიღებთ. ასეთი სახის თია ხაკას უწევდა მაგრამ ხარეს ქუიური, რომელიც პოტენციალური ძალის შემთხვევაში არის. ამას ჰქვია კიდევაც ლაგრანჟის მოძრაობის განტოლებები. პოტენციალური ძალის შემთხვევაში შეიძლება გადავწეროთ კომპაქტურად ეს განტოლება, შემოვიყალიბოთ ეწოდებული ლაგრანჟის ფუნქცია, რომელიც განიმარტება როგორც კინეტიკური ენერგიის გაკლებული პოტენციური ენერგია. ამ აღნიშნით განტოლება მიიღებს სახეს დიახ, მეუღებთ ასე განტოლებას. კარგით, შეიძლება იმ შემთხვევაზეც გამოზოგადოთ ეს განტოლება, როდესაც ძალა დამოკიდებულია სიჩქარეებზეც, ანუ როდესაც F ძალა, ან Q, როგორც გნებოთ, დამოკიდებულია სიჩქარეებზეც, კერძოდ ფორმა აი ამ გამოსახულების გვანახობს იმ ზოგად შემთხვევას, როდესაც შეიძლება ასეთი განზოგადების ფარგლებში შევინარჩუნოთ ლაგრანჟის მოძრაობის, აი ამ მოძრაობის განტოლების ფორმა. კერძოდ, თუ F ძალა შეიძლება წარმოვადგინოთ როგორც ყველა პირდაპირ ფუსტ ერთმანეთში დავწეროთ ქუიური, თუ შეგვიძლია წარმოვადგინოთ როგორც რაღაც m ფუნქციის
ასეთი კომბინაცია, რაღაც n ფუნქციით აგებული, ეს n ფუნქცია გულისხმობდა დამოკიდებულია q-ზეც და q-წერტილიანზეც. თუ q იუს განსხვავებული სამის გამოსახულოს ექნება ასეთი ზოგადი ფორმა, ასე შეიძლება რა თქმა უნდა ამ ფორმ ჩავწეროთ, კერძოდ l ამ შემთხვევაში იქნება s-isn ფუნქცია. ეს შემთხვევა მოიცავს მნიშვნელოვან ფიზიკურ ამოცანას, კერძოდ ნაწილაკის, დამუხტული ნაწილაკის მოძრაობა ფონულ ელექტრომაგნიტურ ველში. თუ ელექტრომაგნიტურ ველს გადავწერთ ოთხ პოტენციალების საშუალებით, ამას თქვენ გააკეთებთ ველის თეორიის კურსში, ეს არის მომდევნო კურსი თეორიული ფიზიკის, მაშინ ნაწილაკის მოძრაობა ფონულ ელექტრომაგნიტურ ველში აღიწერება ლაგრანჟული ფორმალიზმით. ყველა ასოკა მნიშვნელოვანი ძალის აღწერა არ ხერხდება ამ ფორმით, კერძოდ ძალა, რომელსაც ვერ ჩავწერთ ასეთნაირად, არის მაგალითად ხახუნის ძალა, რომელიც ხშირ შემთხვევაში პროპორციულია სიჩქარის. Ну, უფრო ზუსტად თუ ვიტყვით, ეს არის ზოგადად სიჩქარეზე დამოკიდებული ძალა. როდესაც სიჩქარე ნულის ტოლია, ძალა არ არსებობს. თუ გავშლით მცირე სიჩქარეებისთვის ხარისხობრივ ფრივად გამოსახულება, სანაცვლოდ პირველი არატრივიალური წევრი იქნება. წრფივი წევრი, ანუ პირველი არატრივიალური წევრი ძალის გამოსახულების კვეთვის, რომ ხახუნის ძალა წრფივად არის დამოკიდებული სიჩქარეზე, ბუნებრივია, რომ ძალა ხახუნის მიმართულია მოძრაობის იმართულების საწინააღმდეგოდ. ამ ძალას მაგალითად ვერ ჩავწერთ, თუ მარტივია ამის დანახვა. კარგი, ახლა შეიძლება ბუნებრივად რა თქმა უნდა დაისვას კითხვა, რატომ უნდა გაგვიგარნახებს გადასვლას ნულწირულ საკოორდინატო სისტემაზე. როგორც გითხარით, ძირითადი ამოცანა გახლავთ მებიანი სისტემების შესწავლა, მაგრამ მებიანი სისტემების გარეშეც მთელი რიგი ამოცანებისთვის შეიძლება იყოს მოსახერხებელი ნულწირული საკოორდინატო სისტემის შერჩევა, რომელიც იქნება ბუნებრივი ამ სისტემისთვის. მაგალითის სახით შეგვიძლია ასეთი სისტემა გამოიყენოთ. ის წარმოიდგინეთ აი ამ წერტილში. ეს არის მიმაგრების წერტილი, ზამბარა არის მიმაგრებული ამ წერტილში. ამ ზამბარას შეუძლია ხევა, ასეთნაირი ხევა და შეუძლია სტანდარტული ხევა აი ამ ღერძის გასწვრივ და კიდე შეუძლია ასეთი მქანაობა, ასე ვთქვათ, არის საქანიც და საქანიც და ზამბარი, ვთქვათ, ზამბარი გაკეთებული საქანი. ნუ გასაგებია, რომ ესე ერთი როლის ჩვეულებრივი საქანის გავსავთ სიმარტივეში, წარმოადგენთ, რომ მოძრაობა ხდება სიმარტივეში. ამ შემთხვევაში იქნება ძალიან მოხერხებული, თუ ავირჩევთ პოლარულ საკოორდინატო სისტემას. მიუხედავად იმისა, რომ ბმა არ გააჩნია ამ ამოცანას, ეს ამოცანა იყენებს ორივე თავისუფლების ხარეს, ხო? ერის გასწვრივაც ხდება მოძრაობა და f-იც იცვლება პოლარული საკოორდინატო სისტემის ორივე კოორდინატი არის დინამიური ამ შემთხვევაში. მაგრამ ამოცანა განმარტივდება საერთოდ ასეთი მიდგომის პარაგრაფში. საკითხი, რომელიც უნდა აღინიშნოს ამ კონტექსტში, მნიშვნელოვანი შენიშვნა. გახლავთ ის, რომ ჩვენ გამოყვანისას შემოვიფარგლეთ ისეთი საკოორდინატო გარდაქმნით, რომელიც კომპონენტებში ჩავწეროთ, ზე მქონდა რაღაც ახალი ნულწირული საკოორდინატო სისტემა, რომელიც სიმარტივისთვის განვიხილეს არ იყო დამოკიდებული დროზე ცხადად. შეჭება, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ, პრაქტიკულად არ შეიძლება არნაირი რეალურად გართულება არ გაჩნდება გამოყვანაში, თუ დავუშვებთ, რომ საკოორდინატო სისტემის გარდაქმნა, ანუ ეს r იყო დეკარტული საკოორდინატო სისტემაში რადიუს ვექტორი, შემოვიყვანეთ ახალი ცვლადები,
აი ეს ჩანაწერი გულისხმობს, რომ მოცემული ტესტის, ყოველი ტესტის გვაქვს კონკრეტული საკოორდინატო გარდაქმნა, ანუ ცვლადის შესვლა კონკრეტული. დიახ, ამაში მარტივად დავწუნდებით, რომ არანაირ გართულებას ეს დამოკიდებულება იმ გამოყვანაში, რომელიც გავაკეთეთ, არ შეიტანს. კარგით. დიახ, რაც შეეხება ახლა BBN სისტემას, რატოა, ასე ვთქვათ, BBN სისტემისთვის მოსახერხებელი. ზედაპირზე შემოვიტანოთ კოორდინატები და ამ კოორდინატებში გავაწეროთ მოძრაობის განტოლება. რაც შეეხება BBN სისტემას, დავიწყოთ ამოცანის დასმა დეკარტის სისტემაში, სიმარტივისთვის განვიხილოთ გამიხილოთ ერთი მატერიალური წერტილი. ნებოთ გავამარტივოთ და თვითონ საჩვენო რომ იყოს სიფრეზე იყოს მოძრაობა. რაღაცა მოდეთ, ეს განვიხილო მოძრაობა სიფრეზე, გვაქვს ბმა ასეთი ფორმის, ანუ რაღაც წირი. და ნაწილაკი შეზღუდ ნაწილის მოძრაობა, შეზღუდულია, ანუ ძულშვებს, ბმა ნიშნავს, რომ ნაწილაკის მოძრაობა შესაძლებელია მხოლოდ ამ ბმის ზედაპირზე, ანუ წირზე. XY საკოორდინატო სისტემაში მოძრაობის განტოლებას ეხება ასეთი სახე. Tu gavs ragats fonuri zaltaveli, romelis sheba igos potentsialuri, ana potentsialuri. Amas daimateba mebit gamozveuli reaktsiis zalebi, ze Newtonis gantolebashi bma sheva reaktsiis zalebis sakhit. Ze gantoleba miigebs aset sakhs. Amis gageba arari rtuli gvaps თუ გამიხილოთ მოძრაობას პატარა მონაკვეთზე ამ წირის. ეს წირი შეიძლება წარმოედგინოთ როგორც მაგალითად დაგრეხილი მილი, რომელშიც ასეთი ფორმის მილი, რომელშიც მოძრაობს სხეული მაგალითად. თუ ავიღებთ პატარა უბანს, კარგი სიზუსტით პატარა უბანი, შეიძლება გამიხილოთ როგორც რაღაც წერტილის მიდამოში გამოყავით ამ ფმების ზედაპირის პატარა უბანი. ანუ პატარა კალი, რომელიც შეგვიძლია განვიხილოს რაღაც წერტილის, რომელიც აკეთებს მიახ აპროქსიმაციას ამ კალის, რაღაც წერტილის რკალი. ანუ პატარა უბანზე მოძრაობა შეგვიძლია განვიხილოს როგორც მოძრაობა წერტილის რკალზე. რაც უფრო პატარა უბანს ავიღებთ, მით უფრო კარგი სიზუსტით შეიძლება ასეთ მიახლოების გაკეთება. თქვენ ჯერ კიდევ სკოლის კურსიდან გავხსოვთ, რომ წერტილზე მოძრაობა შესაძლებელია თუ მოვდებთ ძალას იმისთვის, რომ სხეულმა იმოძრაოს წერტილზე, ბუნებრივია უნდა ვიმოქმედოთ რაღაც ძალით. მაგალითად, თოკშალობად სხეული, ან როგორც რაღაც ყარი, ღარი, რომელიც დაში. ანუ ენი გასაგებია იქნება ამ ბნებით გამოწვეული ძალა. მნიშვნელოვანი თვისება გახლავთ ის, რომ მოცემულ წერტილში n მიმართულია იგივე მსჯელობის ფარგლებში, შეიძლება ამის თანახმად მიმართულია ამ წერტილში გამავალი ხედი ზედაპირის მართობულად. ეს არის ის თვისება, რომელიც გვეუბნება, რომ დაგეგმილების თუ დავაგეგმილებთ ჩვენ აი ამ განტოლებას, ნიუტონის განტოლება გახლავთ ეს, ბმების გათვალისწინებით დავაგეგმილებთ მოცემულ წერტილში რომების ზედაპირისადმი გამავალ ხებ სიფრთხეზე, მაშინ ეს ძალა თამაშიდან გამოვა, იმიტომ რომ ამ ძალას ხები გეგმილი არ გააჩნია. ესე იგი, ამიტომ ესეთია, რომ თუ შეგვიძლია
შემოვიღოთ ლოკალური კოორდინატები ამ ზედაპირზე, მის ზედაპირზე. ეს სვანერად ნიშნავს ბნის განტოლებების ამოხსნას. ამ შემთხვევაში მაგალითად გვაქვს რაღაც მის განტოლება, რომელიც განსაზღვრავს, ანუ ამ წირის რეალურ განტოლება, რომელიც განსაზღვრავს ამ წირს, ამოხსნა ნიშნავს თუ შეიძლება როგორც ესეთი წირი, ანუ ესეთი x, xi და y, xi ფუნქციები, რომლებიც იგივურად დააკმაყოფ, ანუ რომელთა ჩასმით ეს განტოლება იგივურ ტოლობად გადაიქცევა. მაშინ შეგვიძლია ეს იქნება თავისუფლების ხარისხი. თბილისის ზედაპირზე შეგვიძლია დავაგეგმილოთ, ანუ 80 წერტილში მის ზედაპირის ხებ მიმართულებებზე რამდენი თავისუფლების ხარისხი შეიძლება. მივიღებთ იმ განტოლებას, ლაგრანჟის განტოლებას, რომელზეც უკვე საუბრობთ. რეალურად ამ მიდგომის ფარგლებში რაც ვაკეთებთ არის, რომ ამ დაგეგმილებით გამოირიცხება ერთი რეაქციის ძალები და მეორე განტოლება, უძრავის განტოლება ჩაიწერება უკვე უშუალოდ რეალური ჭეშმარიტი თავისუფლების ხარისხში. ну рецепти, რომელიც ჩამოყალიბდა ამ რეცეპტი, რომელიც ჩნდება, ასე ვთქვათ, ამ მიდგომის ფარგლებში, არის, რომ დავაგოთ ლაგრანჟის ფუნქცია, უნდა დავუშვათ რაღაც პოტენციალური ძალთაველია ამ შემთხვევაში, უნდა დავაგოთ უშუალოდ ამ სვლადებში. კარგი, ხოლმე მარტივი საილუსტრაციო მაგალითი იმისთვის, რომ კაფეო გახდეს რჩევა და აღჭერს სიმკვრეზე ავიღოთ მის ზედაპირი, როგორც წერტილი, რომლის ცენტრიც მდებარეობს სათავეში, რაღაც დიდი R რადიუსი. შემოვიტანოთ პოლარული კოორდინატები ან ზედაპირზე, ესე იგი წრეწირის განტოლება მოიხსენებათ ასენერად გამოიყურება ე რადიუსის მქონე წრეწირის განტოლება, რომლის ცენტრიც სათავეშია, გამოიყურება ასეთნაირად. ეს ფრმა შეგვიძლია ამოხსნათ ასეთი სახით, კოსინუსი წერია შანს. სინუსი მარტივია, იმის თანახმა რომ x და y-ის ასეთი გამოსახულების ჩასმით მის განტოლებაში ინდივიდუალურად გადაიცემა და დაკმაყოფილდება მან. ფი გარბის შუალედს 0-დან 2-მდე აიწერება მთელი წრეწირი. აი ვადგენთ ლაგრანჟის ფუნქციას. გადავწერთ ამ სვლადებში, კერძოდ ნუ აღწერია უარი ორი სვლადის ფუნქცია x-ის და y-ის. პირველი წევრი გამოსახულების გამოყენებით მოგცემს ეს იქნება m r კვადრატ ნახევარი f წერტილიანი კვადრატი და გააგდება u, სადაც u-ს u x-ის ადგილას ჩაჯდება s გამოსახულება, y-ის ადგილას r sinus b. ეს იქნება რაღაც ახალი უტილიზირებული ანალიზი და გადაიწერება ამ ლაგრანჟის გამოყენებით მოძრაობის განტოლება ფის ტერმინებში, ანუ რეალური თავისუფლების ხარისხებში გვექნება განტოლება უკვე, რომელსაც ამოხსნით ანალიზურად აღიწყვეტათ იმის მიხედვით, რა სირთულის ამოცანასთან გვექნება საქმე. რამდენი წუთი დაგვრჩა მე?
ესე იგი, მეთოდი მდგომარეობს იმაში ტექნიკურად, პირველი ეტაპი ასეთ მიდგომის პარტიებში გავხდოთ ის, რომ უნდა შევძლოთ მის ზედაპირის ამოხსნა, ეს ყოველთვის არ არის რეალური ამოცანა. ესე იგი, უნდა შემოვიღოთ ლოკალური კოორდინატები მის ზედაპირზე. ამის შემდეგ შეგვიძლია გადავწეროთ უშუალოდ ამ თავისუფლების ხარისხებში მოძრაობის განტოლება. კარგით, მნიშვნელოვანი, ხო, სხვა მეთოდი, რომელზეც მოგვიანებით ვისაუბრებთ, რომელიც ალბათ უფრო ნაკლებად გამოიყენება, მაგრამ აქვს თავისი უპირატესობა, კერძოდ, ასე უფრო სიმეტრიულად უყურებს ამოცანას, არის ეგრეთ წოდებული ლაგრანჟის მამრავალთა მეთოდი. მანამდე მინდა მიმოვიხილოთ, გავეცნოთ უფრო სწორად მექანიკის ძალიან მნიშვნელოვან პრინციპს, უმცირეს ქმედების პრინციპს. ეს პრინციპი გულისხმობს მექანიკის დაფუძნებას ვარიაციურ პრინციპზე. აქვს ძალიან, ვთქვათ, შორსმიმავალი შედეგები. დიახ, მინდა გადავიდე ამ პრინციპზე. ისა, ჩუკა, მომდევნო ნაწილში რომ არ გავაგრძელოთ. Спасибо. Ладно. Спасибо. Да.